ხო ხმა მოდის? Tu gira me gadi spirda pe eterși, ăla feri are și ce mi pasu hi pe vloba. Ori, erti, mi vino. Tu sa mă vine pe și eu, mă vine eu și o să azi mai sau nu nici te vida. Ardela, ce nu faci să mă vine. Mi montajez ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული როლი უჭირავს, თუნდაც იმ ოპერატორის გადაღებულის, იმ ჟურნალისტის რაღაც მოპოვებული მასალის ამის ყველაფრის სწორად გადმოცემის. Მართავ პროცესს და ეს არის ერთი რო ძალიან საპასუხისმგებლო, მაგრამ მეორე თუ შენ გიყვარს შენი საქმე. Აქ ძნობ ყველაზე დიდ სიამოვნებას, როცა ყველაფერი სწორად და ხაროების გარეშე გადის. Აი, ეს თუ ის სიუჟეტი, რომელიც მოვასწარით ეთერში გავიდა და მაყურებლამდე მივიდა, ეს არის ერთადერთი ყველაზე დიდი სიამოვნება, გარდა იმისა, რომ უამრავი სხვა რაღაც სიამოვნებები არის ამ ტელევიზიაში. Ადვილი ნამდვილად არ არის ეს საქმე. Იმიტომ რომ კავშირზე ხარ სრულიად საეთერო სტაფთან, რომელიც არის 9 კაც. Აქედან ყველა ერთ სივრცეში არ არის, ზოგი უბრალოდ კავშირზე ყავს. Პლუს სტუდიის ოპერატორებთან, პლუს წამყვანთან, პროდიუსერებთან, სამონტაჟოსთან. Რომ მასალა მოგისწრონ, როზე ჩაგიყარონ, ან რა მოჭრან, რა არის მერე ჩასვან და ასე შემდეგ. Ყველაფერს უნდა ხედავდე და ყველაფერი უნდა გესმოდეს. დღეს ვარ აქ და ვცდილობ რომ მაქსიმალური გავაკეთო იმისთვის, რომ ფორმულა იყოს ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტელევიზია. Ყველა იმ ტელევიზიაში, ვისთან ერთად მიმუშავია და ჩემს წინა კოლეგებს დიდი იმედი მაქვს, რომ არ ეწკინებათ, ასაც ახავ ამბობ, მაგრამ ყველაზე მეტად გესმის ერთმანეთის სწორედ ამ სივრცეში. Ფორმულა იმიტომ, რომ ჩვენ ყოველთვის დაზუსტებულ და გადამოწმებულ ინფორმაციას გადავცემთ მაყურებელს. Ბევრად უფრო თავისუფალი ვართ ჩვენს გადაწყვეტილებებში. ვაკეთებთ იმ საქმეს, რაც ჩვენ გვიყვარს, ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე. Და ამ ყველაფრის შეჯამება ერთად რო გავაკეთოთ, მე სწორედ ამიტომ ვირჩევ ფორმულას. Ხო?